როგორ მიმდინარეობს საარჩევნო პროცესები, როგორია პარტიების წინა საარჩევნო პოლიტიკური პროგრამები და დაპირებები, როგორია გენდერული თანასწორობის საკითხები პოლიტიკურ პარტიებში, ქალთა პოლიტიკური აქტივიზმი. ეს და სხვა თემები გადაცემათა ციკლში გენდერი და არჩევნები. ყოველ ოთხ შაბათს 18 საათზე რადიო ძველი ქალაქის ეთერში FM 107.9-ზე. ასევე გვისმინეთ ონლაინ www.radiodk.lg. გენდერი და არჩევნები ქეთევან ბერძენიშვილთან ერთად. მოგესალმებით ჯერფასო რადიო მსმენელებო, FM 107.9-ზე რადიო ძველი ქალაქის ეთერში თქვენ უსმენთ გადაცემას პოლიტიკური რაკურსი, რომელმაც დღეიდან 27 ივლისიდან აიღო სტარტი და იგი გაგრძელდება 20 ნოემბრამდე. გადაცემათა ციკლი მთლიანად მიძღვნილია საარჩევნო თემატიკაზე და განსაკუთრებული აქცენტები რა თქმა უნდა გაკეთდება ქალთა პოლიტიკურ მონაწილეობაზე, გენდერულ საკითხებზე და მასთან დაკავშირებულ თემებზე. მე გახლავართ ქეთევან ბერძენიშვილი და აქვე გეტყვით, რომ გადაცემები მზადდება ამერიკის შეერთებული შტატების განვითარების სააგენტოსა და საარჩევნო სისტემების საერთაშორისო ფონდის მიერ. მე მინდა დღევანდელი ჩემი გადაცემის პირველი სტუმრები წარმოგვიდგინოთ. გიგინოთ, ესენი არიან პარტია თავისუფალი დემოკრატების მაჟორიტარობის კანდიდატი ქუთაისში ლელა სებუა, რესპუბლიკური პარტიის წევრი, ქუთაისის საკრებულოს მაჟორიტარი დეპუტატი ნატო ქათამაძე და პარტია ახალი საქართველოს წარმომადგენელი, იმედია რომ მაჟორიტარობის კანდიდატი ქალბატონი ნატო დანელია. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ სტუდიაში მოგზანებისთვის. როგორც მე თავში აღნიშნე, ჩვენი გადაცემების ძირითადი თემატიკა ეს იქნება გენდერული ასპექტები, გენდერული საკითხები, რაც ასე მნიშვნელოვანი არის ჩვენი საზოგადოებისთვის და ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც ფიქრობს, რომ მეტი ქალი უნდა მოვიდეს პოლიტიკაში და ხმა უნდა მისცეს თანასწორობას. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ გენდერის სოციალ-პოლიტიკურ არსზე, იმაზე, თუ როგორი არის ქალკანდიდატებთან დამოკიდებულება ამ მრჩევლების მხრიდან, თვითონ ქალები როგორ გრძნობენ ამ ამპლუაში თავს და როგორი არის მათი წინა საარჩევნო, ასე ვთქვათ, ხედვები და ის პოლიტიკური ნიუანსები, რომელიც მათ ხელს შეუწყობთ წინა საარჩევნო აგიტაცია პროპაგანდის განვითარებაში. მაშა ასე, მოდით დავიწყოთ ქალბატონი ნატო ქათამაძით. მოგესალმებით ქალბატონო ნატო, კიდევ ერთხელ და თქვენ ასე ვთქვათ უკვე ესეთი გამოცდილი პოლიტიკოსი ბრძანდებით, არაერთხელ ქონია ჩვენ საუბარი ქალთა პოლიტიკურ აქტივიზმზე, როგორი არის ახლა განწყობა 2016 წლის 8 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებში? მოგესალმებით, მივესალმები რადიო მსმენელს და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ვიტყვი იმას, რომ თითქმის შემიძლია გითხრათ 2004 წლიდან ვარ აქტიურ პოლიტიკაში და ბევრი არაფერი არ შეცვლილა ამ მიმართულებით, ვინაიდან რატომღაც ამწუხაროდ მე ქუთაისის მაგალითზე შემიძლია გითხრათ, ქუთაისელი მამაკაცები ქალ კონკურენტებს რატომღაც არ აღიქვამენ სერიოზულად. ბევრჯერ მქონია ამ თემაზე საუბარი მამაკაცებთან, ისინი ღია სივრცეში ამას რატომღაც ამის აღიარებას გაურბიან და მე ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის მინდა ერთი რამ უთხრა ქუთაისის მოსახლეობას, რომ ყველაზე მეტი ამომრჩეველი არის ქალბატონი, ყველაზე მეტი მედალოსანი სკოლაში არის ქალბატონი და ყველაზე მეტი ჩინოვნიკი უკვე არის მამაკაცი და სწორედ ყველაზე მეტი არჩეული არის მამაკაცი. ეს ისე და ისევ არის ჩვენი პრობლემა, ქალების პრობლემა, მიუხედავად იმისა, ჩემს გვერდით ზის ორი ქალბატონი სხვადასხვა პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები. მე ორივე ქალბატონს წარმატებას ვუსურებ, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რაც მეტი ქალი იქნება პოლიტიკაში, მით უფრო მეტად უკეთესი იქნება პოლიტიკა, მით უფრო მეტ კარგ საქმეს გააკეთებენ და უფრო იქნებიან ორიენტირებული იმ პრობლემებზე, რომელსაც ქალი უკეთ უყურებს ვიდრე მამაკაცი. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო შესავალი სიტყვისთვის, ქალბატონი ლელა სებუა, რომელიც სულ ახლა ხანს, ასე ვთქვათ, გახდა პოლიტიკური პარტიის წევრი და მასთანავე მაჟორიტარობის კანდიდატი თავისუფალი დემოკრატებიდან. ლელა, თქვენთვის რა არის ქალი პოლიტიკაში და თქვათ, რატომ გადაწყვიტეთ, რომ აი ამ კუთხით წასულიყავთ? მოგესალმებით, მადლობა ქეთი მოწვევისათვის, რადიო მსმენელებს მივესალმები და მიმაჩნია, ანუ ყოველთვის მიმაჩნდა, რომ ქალს შესაძლებლობები აქვს იგივე რაც მამაკაცს. კონკრეტულად დღეს რახან პოლიტიკაზე ვსაუბრობთ, პოლიტიკური აქტივიზმის კუთხით გულისხმობ კონკრეტულად. პოლიტიკაში მოსვლასთან დაკავშირებით ჩემი გადაწყვეტილება რაღაც რამდენიმე პერიოდი დაჭირდა, რომ ეს გადაწყვეტილება მიმეღო, იმიტომ რომ არც ისე დიდი ხნის წინ არ მიფიქრია, რომ ესე უცებადად ვთქვათ, ეს ამარჩევნებზე მოხდებოდა ეს.
მაგრამ ფიქრის დრო მომცა თავისუფალმა დემოკრატებმა შემოთავაზების შემდეგ და დაახლოებით ორი კვირის მანძილზე ვფიქრობდი და საბოლოოდ გადავწყვიტე დადებითად, იმიტომ რომ არგუმენტები რატომ უნდა წავსულიყავი ან რატომ არ უნდა წავსულიყავი იყო გაცილებით მეტი, რომ წავსულიყავი და მეცადა, იმიტომ რომ აი კონკრეტულად ჩვენს პარტიას რაც შეეხება, ირაკლი ალასანია თავისუფალი დემოკრატები, შემიძლია ვთქვა დარწმუნებით, იმიტომ რომ ეხა ბოლო ხანს მთლიან გუნდ შეხვედრა ჰქონდა გუდაურში, შიდა პარტიული შეხვედრა იყო, სადაც ყველა მაჟორიტარი და ასევე იმყოფებოდნენ პარტიის ლიდერები და განწყობა თვითონ პარტიაში არის სრულიად დაბალანსებული ამ კუთხით, თუმცა ეს არ აისახება ქალთა რაოდენობაზე, აი ჩვენს პარტიაში არიან ქალები, მაგრამ არა იმ რაოდენობით, რამდენიც უნდა ალბათ იყვნენ. და რა თქმა უნდა მოხარული ვარ, რომ ამ კუთხითაც ჩემი და პარტიის დამოკიდებულებები ერთმანეთს ემთხვევა. პირადად მე ბავშვობიდან შემიძლია ვთქვა, რომ მაქვს განცდა, რომ შემიძლია გავაკეთო იგივე, რაც შეუძლია გააკეთოს მამაკაც, ეხლა ბიოლოგიურ უფლებებს და თვისებებს და შესაძლებლობებს არ გულისხმობ. და ყოველთვის ვცდილობდი დამემტკიცებინა ეს პირველესად მამასთვის, მერე მეუღლისთვის, მერე ყველასათვის, რომ შესაძლებლობები აქვს ქალს. ვუჭერდი ამას, აი სანამ პოლიტიკამდე მივიდოდი, მანამდე ჩემი ძირითად საქმიანობასთან ერთად ყოველთვის ვახერხებდი, რომ ხარი დამეჭირა ქალთა აქტივობებისთვის, პროექტებით, დამოკიდებულებებით. ლელა, აქვე კითხავ, ხომ არ განსაზღვრა ეს კიდევ და გააძლიერა შენში იმ დემოკრატიის სკოლამ, რომელიც ნიცა აქვს ძალიან დიდი წვლილი და გაბედულებაში დამეხმარა, რომ იქ ჩვენ დეტალურად ვისმენდით და გავდიოდით იმ საკითხებს, რაც პოლიტიკური აქტივობისთვის არის საკმაოდ საჭირო უნარები, ასე ვთქვა, ძალიან დიდი მადლობა და ეხლაც გამოცხადებული აქვს ნინც აპლიკაცია იბსება და ყველას უსურვებ, ძალიან ბევრს უსურვებ იქ მოხვედრას. და მოკლედ ასე მივიღე გადაწყვეტილება, მიმეჩნია რომ სწორი გადაწყვეტილება მივიღე. მე ვფიქრობ, რომ როცა ხდებით ხოლმე მეგობრები, სამეგობრო წრე, საახლობლო წრე, ერთად ყოველთვის ვაკრიტიკებთ გარემოს, სად რაშიც ვცხოვრობთ ჩვენ და ხშირად გვითქვამ სიტუაციულ ჩვენთაგანს, რომ აი მე რო ვიყო, მე ასე გავაკეთებდი, ასე უფრო კარგი იქნებოდა. მე მგონია, რომ ეს გაბედულება ძალიან ბევრმა ქალმა უნდა შეძლოს, მისცეს თავისუფლება, გადადგას ნაბიჯი და მოვიდეს იქ, სადაც იგეგმება, როგორ ვიცხოვრებთ ჩვენ და როგორი იქნება ჩვენი ხვალინდელი დღე. ძალიან დიდი მადლობა. ქალბატონო ნატო, თქვენ ბრძანდებით ახლად შექმნილი პარტია ახალი საქართველოს წარმომადგენელი ქუთაისში და პირველი, როდესაც გიორგი ვაშაძემ თქვენი პარტიის ლიდერმა გააკეთა განცხადება მაჟორიტარ კანდიდატებთან დაკავშირებით, პირველი თქვენ დასახელდით, რომ იქნებოდით თქვენ, თუმცა ნუ პრაიმერი უნდა ჩატარდეს ეს დემოკრატიულ საწყისებზე და თქვენ ჩემთანაც პირად საუბარში რამდენიმე ხნის წინ, შეიძლება წელიწადზე მეტია, თქვით, რომ თქვენ გინდოდათ პოლიტიკაში მოსვლა. ანუ ეს იყო თანხვედრა თქვენი და პარტია ახალი საქართველოს, თუ როგორ მოხდა ვთქვათ თქვენი აი ამ სურვილის გაცხადება? ახლა მშვიდობის, მადლობა რომ მომიწვიეთ, მირესალმები ჩვენი ქალაქის მსმენელებს. რა თქმა უნდა, ეს ჩემ პოზიცია განაცხადი პარტიულ აქტივობებთან დაკავშირებით არ არის 2-3-4 თვის ნაფიქრალი, ცხოვრება ისე ამეწყო, რომ მიწევდა ძალიან ბევრ ხალხთან მუშაობა, მათი გაჭირვების პრობლემების მოსმენა და ჩნდებოდა სურვილი როგორმე უკეთესობისკენ შემეცვალა აი ამ ხალხის ყოფა, ბედი, ისეთი ელემენტარული კითხვებიც ხშირად იწვევდა, ელემენტარული საკითხები იწვევდა დააბრკოლებებს, რომ ამ პრობლემების გადალახვა ხდებოდა შეუძლებელი. გაჩნდა, რა თქმა უნდა, ბუნებრივია სურვილი, რომ ჩართულიყავ იმ პროცესებში, რომლებიც დაარეგულირებდა აი იმ საკანონმდებლო ბაზას, რომ ამ ხალხის პრობლემები უკეთყოფილიყო გადაწყვეტილი. რაც შეეხება გიორგი ვაშაძის პარტიას, ბატონი გიორგის მე დაუდექი გვერდში და მან მადლობა მასო დამეკენა გვერდში, მხოლოდ იმ პოზიციის გამო, რომ ბატონ გიორგი ვაშაძეს აქ დეკლარირებული ნათლად, რომ ეს ომი, რაც ჩვენ პოლიტიკურ ცხოვრებაში ხდება უკვე წლებია,
ათეულობით წლებია უნდა დასრულდეს და ვინმე უნდა აიღოს ესეთი პოლიტიკური ნება უნდა გაჩნდეს, რომ არა ურთიერთბრალდებებით უნდა გავაგრძელოთ ჩვენი ქვეყნის წინსვლა თუ უკუსვლა ალბათ საკითხავია, არამედ უნდა შეიქმნას პოლიტიკური ძალა, რომელიც მიუხედავად გარემოებებისა, რომელიც არის ქვეყანაში შექმნილი, დაიწყებს საქმის კეთებას. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც ქალისთვის, რომ ეს პროცესი არ იყოს დაფუძნებული ერთმანეთის ლანძღვაზე, დაპირისპირებაზე, ან ბრალდებებზე. უბრალოდ არც პარლამენტს, არც საკანონმდებლო ორგანოს, არც აღმასრულებელ ხელისუფლებას ჩვენ ქვეყანაში არ ცალია, არ აქვს დრო ფიზიკურად, ფაქტიურად რო არ არის იმისათვის, რომ აი ამ ფაზებით ყვებოს ჩვენი საზოგადოება. აუცილებელი არის აქტიურად დაიწყოს ახალმა პარტიამ გამოსწორება იმ ყველა პრობლემისა, რომელიც არის ქვეყანაში, თუნდაც სოციალურ-ეკონომიკური, განათლება, ჯანდაცვა, ინფრასტრუქტურა. ჩვენ ამ საკითხებზე უფრო დეტალურად ვისაუბრებთ. თუმცა რაც შეეხება გენდერულ თანასწორობას და საერთოდ ხალთა მონაწილეობას, სამწუხაროა, როგორც მე ვიცი, შეიძლება ვცდები, სამი ქალბატონი არის ხოლო წარდგენილი ჩვენს რეგიონში, როგორც მაშორიტარად, ისე პარტიული სიითაც არ ჭარბობს ქალები. ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი იქნებოდა საზოგადოებისთვის ის ფაქტი, რომ ქალბატონები მეტნი ყოფილიყვნენ და რატომ. ჩემი ქალბატონო ნატო, ჩვენ ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ ამაზე. ეს იყო პირველი შესავალი სიტყვა, თქვათ, რაც თქვენ მოგეცით ახლა. ახლა უშუალოდ რო გადავიდე ზუსტად აი ამ საკითხებზე, თუ როგორ ხედავენ ქალი კანდიდატები, ქალი პოლიტიკოსები იმ საკითხებს და გადაჭრის მნიშვნელობას, როგორ იქნება მათი ჩართულობა და როგორ ხედავენ ისინი გამოსავალს. თქვენ ქალბატონო ნატო, როდესაც დაიწყეთ საუბარი, ახსენეთ და ქალბატონმა ლელამაც იგივე გაიმეორა, რომ ძალიან ესეთი დამოკიდებულება არსებობს ზოგადად საზოგადოების მხრიდან, საზოგადოება ქალებისა და მამაკაცებისგან შედგება და საზოგადოების მხრიდან, რომ თითქოს ქალს ნაკლებად აქვს შესაძლებლობები იმისა, რომ მას ვთქვათ არ შეუძლია მართოს ქვეყანა, ვთქვათ არ აიღოს პოლიტიკური სადავეები ხელში და ქალს ცოტა სხვანაირად უყურებენ. მე მაინტერესებს თქვენგან, როგორც ქალი კანდიდატებისაგან, როგორი იქნება ის სოციალური, ეკონომიკური თუ კულტურული პოლიტიკა, რომელიც უნდა განისაზღვროს ქალი დეპუტატების თანამონაწილეობით იმისთვის, რომ უკეთეს ქვეყანაში ვიცხოვროთ. დავიწყებ იქედან, რომ რესპუბლიკური პარტია ყველაზე ხანდაზმული პარტია აქ წარმოდგენილი ქალბატონების პარტიაზე უფრო მეტი და არა მარტო აქ მთელ საქართველოში ყველაზე ხანდაზმული პარტია, ყველაზე გამორჩეული გუნდი, მოდი ვიტყვი, იმიტომ რომ ეს ადამიანი წლებია საქმიანობენ არიან პოლიტიკაში და არასოდეს არ შეურცხვენიათ საკუთარი თავი და ამიტომაც მოვიდა ეს პარტია დღემდე. მე ერთ რამეს ვიტყვი, რომ მე ვარ საქართველოს რესპუბლიკური პარტიის ეროვნული კომიტეტის წევრი. ჩვენ სულ რაღაც სამი კვირის უკან განვაცხადეთ, თუ როგორი ბრენდით გავდივართ, ანუ რესპუბლიკელ დავით უსუფაშვილი რესპუბლიკელები. თუმცა რაც შეეხება თქვენ აღნიშნეთ აქ მაჟორიტარობის კანდიდატი და ასე შემდეგ, ამასთან დაკავშირებით ცოტა მოგვიანებით გავაჟღერებ, ვინ იქნებიან კანდიდატები, ვინ რომელ ოლქში იბრძოლებს, როგორი პროგრამი წარდგებით. რა თქმა უნდა, ყველაფერს ჟურნალისტებს მივაწვით ინფორმაციას და ინფორმირებულს გაგხდით თქვენ. რაც შეეხება ზოგად დამოკიდებულებას ქალებთან მიმართებაში, მე პირდაპირ გვიჭირ რესპუბლიკურ პარტიაში ეს პრობლემა არ დგას, ვინაიდან ჩვენი პარტიის თავმჯდომარე ქალბატონია ხათუნა სამიძე. ამავდროულად ქალბატონი თინა, რა თქმა უნდა, მაგრამ რადგან პარტიის თავმჯდომარეზე ვსაუბრობდი, თუმცა ჩვენი პარტიის იყო და არის დღემდე ჯერჯერობით მოქმედი თავდაცვის მინისტრი ქალბატონი. ახლა ნამდვილად ეს გვეამაყება და ძალიან ბევრი ქალი არის
საქართველოს რესპუბლიკურ პარტიაში და უფრო მეცაც ვიტყვი, ჩვენ გავაოცებთ საზოგადოებას და მათ შორის ჟურნალისტებსაც, როდესაც სიას იხილავთ, აი ხლა ლელამ თქვა თავისი გულის ტკივილი, რომ მიუხედავად იმისა, ჩვენ თავისუფალ დემოკრატიას მაინც არ აყვავს ის რაოდენობა ქალები, რომელსაც მე ვისურვებდიო. მე კიდევ ვიტყვი, რომ თქვენ ნახავთ, გავაოცდებით სასიამოვნოდ, როდესაც ძალიან კარგია, თუ ამდენი ქალი აღმოჩნდება პარტიულ სიაში, ნამდვილად არა, როგორ არ იქნება მამაკაცი, გითხარი თუსუფაშვილი, რესპუბლიკელები და ბუნებრივია, იწება სია ბატონი დავით თუსუფაშვილი პარლამენტის თავმჯდომარე და რა თქმა უნდა, იქნება. მაგრამ იქნება ეს გენდერული ბალანსი დაცული, რომ იქნება ის ყოველი მესამე ქალაქალი იქნება და ჩვენ ამით ვიამაყებთ და ნამდვილად დავამსხვრებთ იმ სტერეოტიპს, რაც არის ქართულ საზოგადოებაში, რომ თითქოს ქალები არ არიან თანასწორი მამაკაცები. თუმცა მე მინდა კაპიტონ ნატო ჩვენ ისევ იმ შეკითხვას დაუბრუნდეთ, რაც მე დაგესვით. აი პარტიის ხედვა როგორი არის წინა საარჩევნო ხედვა და რას თავაზობთ ამ მრჩევლებს იმ სოციალ მძიმე სოციალური და პოლიტიკური მდგომარეობის, ეკონომიკური მდგომარეობის გამოსასწორებლად, როგორი არის პარტიის გენდერული ხედვა ამ კუთხით? აი მე ერთი რამე შემიძლია გითხრათ, ეხლა მიუხედავად იმისა, ვარ ეროვნული კომიტეტის წევრი, მიუხედავად იმისა იმ პროგრამაზე, რომელიც ჩვენ უნდა გავაჟღეროთ, მეც მუშაობ, მიუხედავად იმისა ინფორმირებული ვარ ბევრ საკითხთან დაკავშირებით, მაგრამ არის საკითხები, რომელსაც მე ვერ გავაჟღერებ, გამომდინარე იქ და პრეზენტაციას თავისთავად ის დაკარგავს თავის ხიბს და დაკარგავს იმ ფას, რაც დავხვდით იმ პრეზენტაციას. რა თქმა უნდა, ჩვენ ვისაუბრეთ ამას და მე იმ თავითვე გითხარით, რომ თუ ეს კითხვა იქნებოდა, ჩემგან ასეთი პასუხი გექნებოდა, მაგრამ ამ ასევე მე მინდა ჩვენ მსმენელს უთხრათ, რომ მე პირადად ვარ ჩართული, ვინაიდან ვარ იმ კომიტეტის წევრი, რომელიც იქნება პრეზენტაცია ამის შემდეგ, თქვენ კიდე მოგიწევთ. რაც შეიძლება, მე შემიძლია ვისაუბრო როგორც საკრებულოს დეპუტატ ხშირად მისვამის ხოლმე შეკითხვას, აი დავშვათ, არის აუცილებელი რომ იყოს ქალი, ქალები უფრო სხვაგვარად უყურებენ, აი რომელი პროსოციალური მიმართულებით იმუშავებ, კულტურული მიმართულებით იმუშავებ, მე მაშინაც უთხარი ჩემს ჟურნალისტებს, როგორც საკრებულოს წევრმა და თუ კი ვიქნები და იმედია ვიქნები საქართველოს პარლამენტის წევრი, მაშინაც ვეტყვი, რა თქმა უნდა, რომ მე არ დავყოფ ქალის და მამაკაცის საქმეს. საქმე საქმეა, როდესაც გაქვს ამბიცია და პრეტენზია და უნდა მიხვიდე იქ, სადაც გაქვს სურვილი, რომ მიხვიდე, მაშინ ახლა ესეთი დაყოფა, მე ვფიქრობ, ეს უფრო შენს კნინობაზე მეტყველებს, ვიდრე იმაზე, რომ თავი მოიწონო. ჩემთვის ერთნაირად პრიორიტეტული იქნება ყველა მიმართულება. ის არის საკანონმდებლო ორგანო და ჩვენ ყველა, ვინც იქ ვიქნებით, საკანონმდებლო შემოქმედებითი საქმიანობა უნდა ჩავატაროთ. დიდი მადლობა. ლელა, თქვენ როგორ უყურებთ, როგორც მაჟორიტარობის კანდიდატი, დღეს არსებული ის მდგომარეობა, რომელიც საქართველოში არის, ჩვენს ქვეყანაში არის, სადაც უამრავი ქალი იმისთვის, რომ ოჯახი გამოკვებოს, იმისთვის, რომ შვილებს ასწავლოს, იმისთვის, რომ რაღაც მინიმალური საარსებო წყარო ქონდეთ, ძალიან ბევრი ქალბატონი დღეს წასული არის საზღვარგარეთ. თქვენ ამ თემებზე მუშაობდით და მუშაობთ და ყველაზე კარგად იცით, რა მდგომარეობაში არიან ქალები და როგორ რაზე დგას ეს ქვეყნის ეკონომიკის ძალიან დიდი წილი და პროცენტი, ხო? აი, რას ფიქრობთ, როგორ ფიქრობთ თქვენ, რომ გამოსწორდეს ესეთი მდგომარეობა ჩვენს ქვეყანაში? რა არის ამისთვის აუცილებელი? რაც შეეხება მიგრანტების მიგრაციის პროცესს საქართველოში, ეხა მოკლედ რო ვთქვათ, 90-იანი წლებიდან იწყება მაშინ, როცა ეკონომიკური კრიზისი იწყება ქვეყანაში და ქალებმა, ისევე როგორც არაერთხელ ჩვენი ქვეყნის ისტორიაში, საკმაოდ დიდი პასუხისმგებლობა აიღეს საკუთარ თავზე, მათ შეძლეს გაცილებით მალე ადაპტირება გარემოსთან, ვიდრე ეს შეძლეს მამაკაცებმა. მე მიმაჩნია ეს ქალ ლების უპირატესთვისება სხვათა შორის, იმიტომ რომ სტერეოტიპები და ის კულტურა, რაშიც ჩვენს მამაკაცებს უწევს ცხოვრება, ხშირად არაძლევს მათ საშუალებას იყვნენ მეტად მოქნილები გარემოსთან, ვიდრე ამას ახერხებენ ქალები. და ნუ ძალიან ბევრი მიზეზი განაპირობებდა ამას. 90-იანი წლებიდან უკაცრავად ეს გადინება იყო ზრდადი სხვათა შორის და შარშან გამოქვეყნდა, მაგალითად ქალაქის მერიამ გამოაცხადა მონაცემები, რომ ქუთაისი ერთ-ერთი ყველაზე აქტიური ქალაქია ამ კუთხით, მიგრაციის კუთხით, გამოაცხადა, რომ თითქოს მიგრაცია შეჩერდა, მე ვერ და ანუ ძნელი დასაჯერებელია ეს, რადგან პროცესი ისევ არის, ასე ვთქვათ, შეუვალი. ყველა ვიცით, რომ მიგრანტების გზავნილები, ფინანსური გზავნილები წარმოადგენს ქვეყნის ეკონომიკის საკმაოდ დიდ პროცენტს, რაც საკმაოდ მნიშვნელოვანი ინვესტიციაა
პოზიცია ჩვენი ქვეყნისთვის და თითოეული ოჯახისთვის და ჩვენ სხვათაშორის ბოლოს შეხვედრაზე ბატონ ირაკლისთან ჰქონდა კონკრეტულად ამ თემაზე საუბარი და ერთად მსჯელობდით რა გამოსავალი შეიძლებოდა ყოფილიყო ამ შემთხვევაში. არაოფიციალური მონაცემებით გავრცელებული ინფორმაციის მიხედვით 2 მილიონამდე ადამიანია გასული და აქედან 70% არის დაახლოებით ქალი, ასე რომ მიგრაციის ფემინიზაცია არის სახეზე, ძირითადად მამაკაცები უფრო მეტად რუსეთში არიან გასული. Და პარტიაში შევთანხმდით ერთ რამეზე, რომ ყველა პოლიტიკური პარტია, რომელიც დაპირებას იძლევა ამ კუთხით, აი წინა ეხლა სახელისუფლებო პარტიას ჰქონდა სხვათაშორის ეს შემოთავაზება, რამდენიმე პროექტი განხორციელდა კიდევაც, მაგრამ ეს არის რა თქმა უნდა არასაკმარისი. ერთადერთი გამოსავალი, რაც შეძლებს მიგრაციის პროცესის შეჩერებას, არათუ ჯერ დაბრუნებაზე საუბარს, ეს არის ქვეყანაში გაძლიერდეს ეკონომიკა. თავისუფალი დემოკრატები, ეს ერთადერთი ყველაზე პირველი ინიციატივა სხვა დანარჩენთან ერთად არის ის, რომ ანუ პირველი რიგის საკითხად ეს არის ეკონომიკის გაძლიერება, მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობა და საშუალო ფენის გაჩენა ქვეყანაში აქტიურად და სამუშაო ადგილების შექმნა, რომელიც მისცემს ამ პროცესს შეჩერების, ანუ დინების შეწყვეტის საშუალებას. დიდი მადლობა. ქალბატონო ნატო, თქვენ ასე ვთქვათ, ყველაზე აქტიური და ახლო კავშირი გაქვთ სწორედ იმ ფენის წარმომადგენლებთან და იმ ქალბატონებთან, იმ ადამიანებთან, არა მარტო ქალებთან, არამედ მამაკაცებთან, რომლებიც სწორედ აი უჩივიან და ძალიან ასეთ რთულ მდგომარეობაში არიან ეკონომიკური განვითარების კუთხით, ხო, ეკონომიკის. დიახ, ნამდვილად ესეა. დიახ, და თქვენ როგორ უყურებთ აი ამ საკითხს? ხის გადაწყვეტას რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ქალსაც და კაცსაც თანაბრად შეეძლოს ცხოვრება და არ იყოს მხოლოდ ქალის ტვირთი რაღაც ეკონომიკური სიჯანსაღი, ან მხოლოდ კაცის ტვირთი? სამწუხაროდ ესეა. ნამდვილად ბევრი ქალბატონი არის შემსირგლი ძალიან ცუდ მდგომარეობაში, როგორც ფიზიკურად, არიან ავად ეკონომიურად, მორალურად, რომ მათ იმედის ნაპერწკალს ვერ ხედავს ხალხი. მაგრამ მთავარი ეს არის, მთავარი ის არის, რომ ვერც მიგრანტები ვერ დაბრუნდებიან საქართველოში, ვერც ეს ხალხი ფეხზე ვერ დადგება, თუ კი სახელმწიფო მათ ვერ შესთავაზებს რაიმე. სახელმწიფომ უნდა შესთავაზოს ალტერნატივა, ესე იგი უნდა იყოს ნათელი სახელმწიფო პროგრამა ეკონომიკური განვითარების და სახელმწიფო ვალდებული არის შემისადრის მოკლევადიანი პერსპექტივა მაინც აჩვენოს თავიანთ ხალხს. აი ამ დროის მონაკვეთში რა გაკეთდება, თანაც უნდა გვითხრას როგორ გაკეთდება და ისიც უნდა გვითხრას რატომ არ გააკეთა. ქალბატონ ანტომ დაიწყო საუბარი, რომ რესპუბლიკური პარტია არის ყველაზე ხანდაზმული პარტია, მერე რა დაქცეულია ქვეყანა. ხანდაზმულობა ხარის საერთოდ არ ნიშნავს. ხანდაზმული პარტია, ეს არ არის აუცილებლად ხარისხის მაჩვენებელი. აი ესეთ ქალბატონო ნატო, ჩვენ დებატებში არავარ მეკირჩევდით, რომ მოდი არ დავიწყოთ პარტიების ხსენება, თორემ მეც ვიტყვი ვაშაძის პარტია საიდან წამოვიდა. ამიტომ ჩვენ თვით შევთანხმდით იმაზე, რომ ქალები ვართ, სოლიდარულები ვართ, ერთ საქმეს ვაკეთებ და გულშემატკივრო. დანარჩენი ის, რომ რესპუბლიკური პარტია არის ყველაზე ძველი პარტია და ყველაზე გამორჩეული ლიდერები ყავს და ყველაზე ბევრი და დიდი საქმეები უკეთებია ქვეყნისთვის. ამაზე ვისაუბროთ, თუ კი ჩვენ დებატებში ვართ, დებატები უფრო ძალიან ხო ჩვენ ეს ესეთი პირველი გადაცემა, სადაც მე მინდა რომ ქალი კანდიდატები, ქალი ლიდერები წარმოვაჩინოთ, მათი ხედვები ჩვენ დებატები ცოტა მოგვიანებით გვექნება. რა თქმა უნდა, აზრის გამოთქმის უფლება აქვს ძალიან ხო ქალბატონო ნატო, რომ უპასუხოს ქალბატონო ნატო და საშუალებას გიპასუხებთ. ბატონო გიორგი ვაშაძე სარჩირდება ჩემი ადვოკატირება, თუ კი რამე სხვა გინდათ გიორგი ვაშაძეზე, შეგიძლია თავისუფლად განაცხადოთ. ეს არის თქვენი უფლება. ჩემი უფლება მივიღო ეს თქვენი აზრი ან არ მივიღო? ოღონდ აზრის გამოთქმის უფლებას მე თქვენ ვერ წაგართვებთ. რაც შეეხება ხანდაზმულობაზე, რომ თქვი, ეს იმას არნიშნავს, რომ მე მხოლოდ რესპუბლიკური პარტია ვიგულისხმე. ჩვენ ყავს ძალიან ბევრი პარტიები, რომლებიც არიან ხანდაზმულები. მე ვაფიქსი, მაგალითად თოფაძის პარტია ორი დღის არ არის, ხო? მრეწველები დიდი ხანია. ქალბატონო ნატო, მე ეხლა
Win rogori magari, khoda kargi, khochem saubro. Ram komare oba da rogori kindaro ikas. Salian sud komare oba shi mi ukhedavati misaro. Aram kholot respublikir partiya arse bopsam kuanashi aris ekhlat ses kos bolu maunat seme bit ormuzdat partiya ziyavetet goni. Ormuzdat khutmet sar shetan. Ormuzdat khutmet zeh kho magram es kho martsuli shvet situatsiya khalks iseve ujirs iseve sudat aris dam tavari disi dafiksirebats me minda sakhelmsipo mat აუცილებლად მოკლევადიანი პერსპექტივა მაინც უნდა დაანახოს როგორ გამოიყვანს ამ და ამ შემთხვევაში ამ შემთხვევაში ჩემი პარტია დიახ ბატონ გიორგი ვაშაძეს მეც ახლა ცოტა კეკლუსობაში არ მინდა გამომივიდეს მაგრამ ფაქტი ესე არის პრეზენტაცია იქნება ასევე ბატონ გიორგის მხრიდან და არ მინდა როგორც ქალბატონი ნატო გადავახდე ჩემ ლიდერს და წინასწარ ეს დავაანონსო ჩვენ გვექნება 31-ში ქალაქ ქუთაისში პრაიმერი და ალბათ პრაიმერზე ეს კვირათღი არის უკვე მომავალი კვირა პრაიმერზე გაშხერდება ეს პოზიციები უბრალოდ ამისათვის საჭიროა ნათლად წარმოსახული ეკონომიკური პროგრამა, მაგრამ ეს ძალიან ცოტა, ამასაც დავაფიქსირებ. ამ პროგრამას უნდა შესრულება. შესასრულებლად საჭიროა არა მხოლოდ ერთი თუნდაც ქალბატონი პარლამენტარის ნება, არის საერთო ნება საჭირო. გარდა ამისა საჭიროა ამ საქმეს ემსახურებოდნენ ის ადამიანები, რომლებთაც უნდათ და შეუძლიათ. მხოლოდ მინდა არის ძალიან ცოტა მათ ნათლად უნდა ქონდეთ წარმოდგენილი, როგორ შეძლებენ ამა თუ იმ საკითხის მოგვარებას იმისათვის, რომ მომავალში ჩვენ ხალხს, ჩვენ ადამიანებს, მეზობლებს შეეძლოთ მეტი უკეთესობისკენ გადადგან ნაბიჯი, თუნდაც ფინანსური და თუნდაც რა ვიცი სოციალური და 1000 მილიონი პრობლემა, საერთოდ მილიონი პრობლემა ქვეყანაში და ეხლა ვისაუბროთ იმაზე, რომ ყველაფერი კარგად გვაქვს, არა გვაქვს. რაც შეეხება გიორგი ვაშაძე, ერთი წუთი დავამთავრებ რა, ძალიან ხო. მე ამ შემთხვევაში არ წარმოვადგენ ხელისუფლებას, მეც ავარ ისეთი ოპოზიცია ამ შემთხვევაში, როგორც თქვენ ნახართ, მე უბრალოდ ვთქვი, როდესაც ახსენეთ რესპუბლიკური პარტია, იმ ნაწილში შეგედავეთ და გითხარით ის, რაც გითხარით. რა ჯერჩერდება? მე ნამდვილად ხანდაზმულობა რესპუბლიკური პარტიის ეჭვის ქვეშ არ დამიყენებია. ხანდაზმულობა არ დამიყენებია ეჭვის ქვეშ. მე დავაყენე ეჭვის ქვეშ, რომ ამდენი პარტიები, ამდენი ხალხი, ჭკვიანები გვინდა და ვარ და შედეგი არის სავალალო. ესე იგი, მე ახლა იმასაც ვიტყვი, აი, რა შეეხება მთავარი არსი მინდა თქვა ის, რასაც მე ვთვლი. ძალიან ცოტა იყო ქალბატონი და ეხლა გენდერული პრინციპები დავიცვან და ამის გულისთვის ქალბატონები და ქალბატონები ვიყოთ ბევრი. ეს დამოკიდებული არის პიროვნულ თვისებებზე იმ ქალბატონის, რომელსაც აქვს ესეთი პრეტენზია. მაგალითად, მე ჩემ სუბანში, საკუთრივ ჩემ სუბანში, ქალბატონი არის საკრებულოში, ჩვენი ქალაქის საკრებულოში ქალბატონი ბრძანდება. და მე ჩემ მეზობლებში ყოველდღურად ხომ დავდივართ ოჯახში, ყველა მეუბნება, აი იმ დღის მერე ჩვენი ხალი არ გვინახავს. იმ დღის მერე მას არ უკითხია როგორ ვარ. რა ხდება? სამწუხარო ფაქტია, თუმცა ეს მაგო ხალი კანდიდატის არ არის. კაცი კანდიდატებიც, კაცი დეპუტატებიც ასევე. დიახ, გენდერულობა ძალიან პირობითი არის. ადამიანს ან აქვს ლიდერული თვისებები და მართლა არის შემართებით, რომ რამე შეცვალოს, გააკეთოს, ან ვერ შეიძლება. ეს ან არის ადამიანის ბუნებაში, ან არ არის. ამას აქვს მნიშვნელობა და კიდევ ერთი ძალიან ის მოკლედ თუ კი არ გართმევდი დროს, ქალბატონ ნატოს მინდა კიდევ ერთხელ უპასუხო, რომ ძალიან მიხარია, რომ ბევრი ქალბატონი იქნება თქვენთან და ვფიქრობ, რომ ნამდვილად დადებითი მოვლენა იქნება, თუ კი ჩვენ მართლა გავოცდებით ქალთა რაოდენობით. ესევე მინდა, რა თქმა უნდა, ესევე მინდა დავაანონსო ჩვენ პარტიაშიც არიან ძალიან ცნობილი ქალბატონები, მაგალითად ნინო თავლალაშვილი ქალბატონი ბათუმიდან,
შემოვერთა ჩვენ გურს ნობელის სამართალდამცავი, ძალიან უაღრესად მოტივირებული ადამიანი, პროფესიონალი, ქალბატონი თეონა ჭალიძე და ყავს ჩვენს ბევრი პარტიაში ქალბატონი, მაგრამ მე ფიქრობ ეხლა ესე, რა თქმა უნდა ქვეყნისთვის უნდა ვისმინოთ თითოეულმა, მაგრამ მე ვაპირებ გარკვეული უბნის მაჟორიტარი გავხდე. ამიტომ ჩემი პირადი პასუხისმგებლობის მწვერვალი ესია, რა თქმა უნდა, არავის საშუალებას ვერ მივცემ და არ მივცემ, რომ რაიმე არ გააკეთოს. გააკეთოს კი არა, აი დრო დაკარგოს იმაში, რომ არ გააკეთოს, მაგრამ ჩემი პასუხისმგებლობა არის ჩემი უბანი, აი იმ ხალხის წინაშე, რომლებიც თულკი დავარწმუნებთ ჩვენ თითოეულ ჩვენ თაგანი, რომ აგვირჩიონ, აი მე მათი პირადი დეპუტატი მინდა გავხდე, რომ თქონდეთ წდომა ადამიანთან, ვინც მათ ეტყვის, დააკვალიანებს, გაიზიარებს მას და აჩვენებს გზას. აი ბატონზე ახსენა ქალბატონმა ქეთი, მე ქუთაისის ალბათ მაჟორიტარზე ვქონდა ეს ბატონ გუბასანიკიძეზე, ხო? სამართო, ხო, არა პარლამენტის დეპუტატზე, საკრებულოში წერდა. ეს მოხდა, რომ მთელი ქალაქი ახლა ამას გამოკითხვას არ ჭირდება და ყველა დამეთანხმებით, რომ მთელი ქალაქი ბაასობს იმაზე, რომ ბატონი გუბაზი არ უნახავთ მათ შემდეგ, რაც გახდა მაჟორიტარი დეპუტატი. ეს საკითხი, ეს მოცემულობა. ამიტომ ახლა როგორ გაგეთ ეს ესა დროს ვაწაგათ, აუცილებლად ბიურო უნდა ქონდეს მაჟორიტარს და მაჟორიტარს. კი ბატონო, ქონდა ბიურო მაჟორიტარს. მაგრამ არა, თავის დროზე როცა იყო ეს ბიუროებიც, მაშინაც დიდად ხალხისთვის არაფერი არ გადაწყვეტილა. მადლობა რომ თქვენი საუბრით ქალბატონო ნატო, თქვენ მოსაზრებები ჩამოაყალიბეთ. ახლა სარეკლამო ჭრის დროა, ჩვენ მალე დაუბრუნდებით ეთერში. როგორ მიმდინარეობს საარჩევნო პროცესები? როგორია პარტიების წინა საარჩევნო პოლიტიკური პროგრამები და დაპირებები? როგორია გენდერული თანასწორობის საკითხები პოლიტიკურ პარტიებში? ქალთა პოლიტიკური აქტივიზმი. ეს და სხვა თემები გადაცემათა ციკლში გენდერი და არჩევნები. ყოველ ოთხ შაბათს 18 საათზე რადიო ძველი ქალაქის ეთერში FM 107.9-ზე. ასევე გვისმინეთ ონლაინ www.radiodk.lg. გენდერი და არჩევნები ქეთევან ბერძენიშვილთან ერთად. ჩვენ კვლავ ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, კიდევ ერთხელ შეგახსენებ ჩვენი გადაცემის სტუმრებს. თავისუფალი დემოკრატებიდან ლელა სებუა გახლავთ, რესპუბლიკური პარტიიდან ნატო ქათამაძე, პარტია ახალი საქართველო წარმომადგენელი ნატო დანელია გახლავთ ჩვენი დღევანდელი სტუდიის სტუმრები. ქალბატონ ლელა, ახლა მე თქვენ მინდა რომ კითხოთ, ასე ვთქვათ, ჩვენ საერთოდ ჩვენი საზოგადოება ყოველთვის ითვლებოდა და დღემდე ითვლება, რომ არის ესეთი მასკულინური, არატოლერანტული ქალების მიმართ და მით უმეტეს არ ყოლია, ესე ვთქვათ, ეს განებივრება არ ქონია იმისა, რომ ძალიან ბევრ პარტიას წარმოედგინა მაჟორიტარ კანდიდატებად ქალბატონები. ეხლა ჩვენს ქვეყანაში აი იმ ყველაფრის შემდეგ, რაც ჩვენ დავიწყეთ საუბარი გენდერზე, რაც შედარებით საზოგადოებას ამის შესახებ მივეცით, განათლება ჩავატარეთ, არაერთი შეხვედრა ჰქონდა იქ განსჯა სხვადასხვა თემებზე, ასე თუ ისე ვთქვათ, იგივე ამ ქალებში, რომლებიც ამ შემთხვევაში პასიური ამომრჩევლები უნდა იყვნენ, უფრო გაიზარდა თვითდაჯერების დონე. მაგრამ როგორი არიან ის ადამიანები, ვისაც თქვენ ხვდებით ამომრჩევლები? რამდენად ენდობიან ჩვენთან, რატომღაც უფრო მეტ კრიტერიუმს, უფრო მეტ პასუხისმგებლობას ქალებს აკისრებენ ყოველთვის, ვიდრე კაცებს? კაცებზე არასდროს არ კითხულობენ, რა განათლების პატრონია, როგორი წარსული აქვს და როგორი ხედვები აქვს მას, რა უპირობოდ ხოლმე უჭერენ მხარს. და ამ შემთხვევაში როგორია თქვენთან მიმართებაში ამომრჩეველი? კეთ, თუ არის შესაძლებელი მე რამდენიმე სიტყვით წეგანდელ საუბარს დავასრულებ, კი, მოკლედ, მე მალევე უპასუხებ თქვენს კითხვას. ესე იგი, ნატომ ახსენა, ქალბატონმა ნატომ აპატია ხანდაზმულობა მისი პარტიის, ქალბატონი ნატომანელია ფიქრობს, რომ დავაყალოთ, ხო, ფიქრობს, რომ ხანდაზმულობა არ განსაზღვრავს ხარისხს. მე მინდა თქვა ერთი რამ, რომ მთელი ჩვენი დამოუკიდებლობა
დამოუკიდებელი არსებობა, ესე ვთქვა, წლების მანძილზე, არსებობის მანძილზე სახელმწიფოს გულისხმობ, ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც მუდამ რჩება პოლიტიკურ პარტიებს და პოლიტიკურ მოღვაწეებს, არის ერთი რამ. როცა როგორც კი არჩევნები სრულდება, თითქმის ყველა უმეტესი წილი, ხა გამონაკლისი რა თქმა უნდა შეიძლება არსებობდეს, წყვეტს ურთიერთობას მის ამომრჩეველთან, გადაწყვეტილებების მიღება ხდება ერთპიროვნულად და მოქალაქეების დამოკიდებულება არის ყოველთვის დარჩენილი ჩრდილში და იგნორირებული. ჩემი პირადი ინიციატივა რაც იქნება, ყოველთვის შევეცდები პირადად ჩემი შესაძლებლობების ფარგლებში, რა თქმა უნდა, რომ მოქალაქეების ჩართულობა სოფლის, ქალაქის, ქვეყნის განვითარებაში გახდეს მაქსიმალურად დიდი და არა მე, არა სხვა ნებისმიერმა მიიღოს ერთპიროვნული გადაწყვეტილება, არამედ გადაწყვეტილება ძირითად შემთხვევაში იღებდეს ხალხი და მოქალაქეები, რომლისთვისაც უნდა იქნებოდეს ეს გარემო. და ეხლა რა შეეხება კითხვას, იმიტომ რომ მე არა მაქვს პოლიტიკური დიდი ბეკგრაუნდი, უკან სულ რამდენიმე შეხვედრა განხორციელდა, განვახორციელე და მინდა გითხრათ, რომ პირველი კითხვა, რომლითაც მიმართავდი შეხვედრის დროს, იყო რამდენად უჭერდნენ მხარს ქალების მონაწილეობას და აქტივიზმს პოლიტიკაში. ჩემ და გასახარად და ჩვენ და გასახარად ვფიქრობ, რომ არა მარტო ქალები, არა მარტო ახალგაზრდა გოგონები, მამაკაცებიც კი, რომელიც მიგვაჩნია, რომ შეიძლება არიან უფრო ისეთი რადიკალური დამოკიდებულების ამ საკითხში, მხარს უჭერენ, კი, მხარს უჭერენ, რომ ქალების თანამონაწილეობა არის იგივე, ვთქვათ, შესაძლებლობების მქონე, როგორც მამაკაცების. არ ამგონია, რომ ეს ყოფილიყო, ვთქვათ, სიფრთხილისა და რაღაც, ესე ვთქვათ, რაღაც ფამილიარული გულწრფელი დამოკიდებულება. აი, ადგილობრივ ტელევიზიებს უსმენდი ბოლო პერიოდის მანძილზე, იქ ტარდებოდა გამოკითხვები, სადაც 99%-მა ასაკიანმა მამაკაცებმაც შემთთვის იყო ძალიან ნიშანდობლივი ხმა მისცეს ქალების მონაწილეობას და აქტიურობას პოლიტიკაში. ასე იქნება და განსაკუთრებით იცით რა არის, შეიძლება კაცების მხრიდან კიდე უფრო იყოს, აი ქალი ქალისთვის, აი ამას გვინდა რომ მივაღწიოთ, იმიტომ რომ ყოველთვის არის რაღაცა არასოლიდარული დამოკიდებულება. განსაზღვრა საკანონმდებლო დონეზე არის მნიშვნელოვანი, რომ ამ ყველაფერს ჩართული იყოს გაცილებით მეტი ქალი ვიდრე მამაკაცები, იმიტომ რომ ქალთა საჭიროებები მიმაჩნია, რომ ქალმა გაცილებით უკეთ იცის ვიდრე ეს იცის მამაკაცები, იმიტომ რომ სახელმწიფო არ შედგება მხოლოდ მამაკაცებისგან. თავატონო ნატო ქათამაძე, ესე უნდა ვთქვა ხო, იმიტომ რომ ჩვენ მსმენელმა კარგად გაიგოს, თქვენ ბერჯე შეხვედრი ხართ და თქვენ არ შეგიწყვეტიათ არასდროს შეხვედრები იმ უბანში, იმ სამაჟორიტარო ოლქში, საიდანაც თქვენ ბრძანდებით საკრებულოს გამარჯვების ოლქიდან. დიახ, გამარჯვების ოლქიდან და ძალიან, ასე ვთქვათ, მედია თვალს გადევნებთ თქვენს მუშაობას, როგორი არის. აი ახლა როგორი არის მაინც დამოკიდებულება ქალი კანდიდატების მიმართ? თქვენთვის ეს უკვე ცნობილია. მე ერთ რამეს ვიტყვი, რომ მე უკვე აღარ აღვიქმები, რომ ვარ ქალი კანდიდატი. ჩემს მიმართ ეგ კითხვები აღარ არის. ანუ ჩემს მიმართ უკვე არის ის მოთხოვნები, რაც უნდა, რა მოთხოვნებიც უნდა იყოს კონკრეტული მაჟორიტარების მიმართ. ამიტომ ამ ნაწილში მე ნამდვილად ვერ გეტყვით, ვინაიდან ეს არ არის ეს სიახლე და რაღაც. ხო, ნამდვილად ესე არის. მე როდესაც 2014 წლის 15 იანვარს, 16-ში უკვე მოვიგეთ არჩევნები, მე 16-დანვე დავიწყე საარჩევნო კამპანია, ხვდებოდი მოსახლეობას, მართლა არ შემიწყვეტია და დღეს რომ მივდივარ ამომრჩეველთან, მე არავინ არ მეუბნება ამდენხან სად იყავი. ყველა მეუბნება, რომ ა შენ ჩვენი მაჟორიტარი ხარ და უბრალოდ თქვენგან თუ მას მისთვის არ გამიკეთები არამე მისი მეზობლისთვის, მისი მეორე ქუჩის მაცხოვრებლისთვის, ასე რომ მე მაქვს პრობლემა არა მაქვს და უფრო მეცაც გეტყვით, არა მარტო გამარჯვების ოლქის სამაჟორიტარო უბანში, მე უქიმერიონის სამაჟორიტარო უბნიდან, ძელქვიანიდან, საფიჩხიდან წინ განცხადებები მიდევს როგორც საკრებულოს წევრს და ამას გადაცემთ თქვენს კოლეგა დეპუტატებს თუ მხოლოდ თქვენთვის იტყვით? არა, რა თქმა უნდა, ის ხალხი როდესაც იწყებენ, აი მაგალითად მაქვს რამდენიმე ესეთი განცხადება და რომ ცოდნა ამაზე იქნებოდა საუბარი წამოვიღებთ, იწყება ასე, რომ მიუხედავად იმისა მიუმართეთ ჩვენს დეპუტატს, მიუხედავად იმისა მიუმართეთ ქალაქის ხელისუფლებას, ყურადღება არ მოგვაქციეს, ვადევნებთ თქვენს საქმიანობას, თქვენს აქტივობას საკრებულოში, გამომდინარე აქედან გთხოვთ როგორც საკრებულოს წევრმა და არა ჩვენმა მაჟორიტარმა ჩვენზეც იზრუნოთ.
მეორე ასეთი განცხადება მიდის და მე მიხარია რომ ეს ადამიანები არის ეხა განსხვავება ეხა უკვე იწყებთ თქვენს არასაკრებულოს ადგილობრივი თვითმართველობის არამედ პარლამენტის არჩევნებისთვის ხო აი აქ თუ იქნება ვთქვათ რა განცხადება ეს რომ მანამ სანამ არ მოხდება წარდგენა მანამ არა მე მაგაზე არ გეკითხებით არ გეკითხებით მაგაზე როგორ ფიქრობთ თული იქნება გეტყვით და რატომ ის რაც ევალება და რაც უნდა გააკეთო საკრებულოს დეპუტატმა გაცილებით მეტი მოთხოვნებია პარლამენტის დეპუტატის მისამართთან ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებს და ადგილობრივი დეპუტატი ანუ ადგილობრივ საკრებულოებში ის უფრო ორიენტირებულია ლოკალურ პრობლემებზე რაც არის იმ კონკრეტული ხო რაც შეეხება პარლამენტის წევრს ის უფრო გლობალურად უნდა იაზრონოს და რა თქმა უნდა ქვეყნის მასშტაბით ის არ არის მხოლოდ და მხოლოდ იმ კონკრეტული უბნის მაჟორიტარი რა თქმა უნდა არის იმ უბნის მაჟორიტარი მაგრამ პლუს ამას ის არის ქვეყნის სახე უნდა იზრუნოს იმ კანონ შემოქმედებით საქმიანობაზე რომელიც პარლამენტში უნდა იქნეს გამომდინარე აქედან რა თქმა უნდა სხვაობა არის და ერთ რამესაც დავამატებ როდესაც არის საუბარი იმაზე რომ აი არიან დეპუტატები რომლებიც არ უნახავთ მე საკრებულოს ხდომას ვიწყებ და ვამთავრებ გამარჯვების ოლქის პრობლემების ლაპარაკი და თუ კარგი რამ არის იმაზე ვლაპარაკო და ერთ-ერთმა ჩემმა დეპუტატმა ჩემმა კოლეგა დეპუტატმა თემურ ნადირაძემ უმრავლესობის დეპუტატმა მითხრათ საყვედურად რომ რა არის სულ გამარჯვება გამარჯვებას რომ ახსენებ ჩვენც კი ვართ მაჟორიტარები მაგრამ არ ვახსენებთო მას ეგონა რომ ეს მე რაღაც უარყოფით კონტექსში მითხრა მადლობა მას და მადლობა ყველა იმ ადამიანს ვინც ხედავს ჩემს აქტივობას და რა შეეხება ქალბატონი ნატალია დანელიას საუბარს მის მაჟორიტართან დაკავშირებით ერთადერთი დეპუტატი ვარ ქუთაის საკრებულოში რომელიც ვიზახტი არამარტო იმ ქალბატონზე არამედ ზოგადად როდესაც ხარ დეპუტატი და ხებულობ ხელფას უნდა იარო სამსახურში მე ვარ ნატო ქათამაძე რომელიც ვარ მაჟორიტარი დეპუტატი და შემიძლია ვთქვა რომ ორი წელია ვარ ქუთაის საკრებულოში და ერთი ლარი არ მაქვს მე ხელფასი და ანაზღაურება მაშინ როდესაც არიან დეპუტატები რომელსაც ანაზღაურება ყურებათ, მაგრამ სამსახურებში არ დადიან. მაგრამ ეს მათი პრობლემაა, ეს რა თქმა უნდა ქალაქის პრობლემაა და ეს მე სადაც მიმიწვდება ხელი, ყველა იმ ინსტანციას იმ თემას ასე. არა, არ გადავს მე ამას. მე ამომრჩეველთა დამოკიდებულებაზე. მე ამას არ საუბრობ მხოლოდ დღეს თქვენთან, მე ამას საკრებულოს თემაზე ღიავს საუბრობ და მე ვამბობ რომ დიახაც, როდესაც მაჟორიტარი, როდესაც შენ გაქვს პრეტენზია იყო ხალხის მიერ ჩეული, მაშინ უნდა იყო ისეთი რომ მიხვიდე ხალხთან და სწორედ არამარტო არჩევნების პერიოდში დავარდე ქადაგაც და დაპირდე ოქროს სასახლეებს არამედ მას შემდეგ უნდა შეძლო უნდა გააკეთო უნდა შეუსრულო ის დანაპირება და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის უნდა ისეთი დაპირება გასცე რომელსაც შეასრულებ თორე როდესაც ხდება ხოლმე გადაჭარბებული დაპირებების მიცემა მერე ხშირად არის რომ ამორჩეველი გიბრუნდება უკან და საყვედურებს გეუბნება და ამიტომ ჩემგან არც არასდროს ყოფილა გადამეტებული და ყოველთვის ვეცდები იმას რასაც დაპირდები შეუსრულო ამორჩეველი დიდი მადლობა ქალბატონო ნატო დანელია თქვენი დამოკიდებული თქვენთან დამოკიდებულება როგორი არის თქვენ დაიწყეთ უკვე ესე ვთქვათ წინასაარჩევნო შეხვედრები ამორჩეულებთან თქვენმა პარტიამ და თქვენი პარტიის სახელით და როგორ ხვდებიან ამას ამორჩეულები როდესაც ისინი უყურებენ ქალს რომელიც მიდის მათთან და პოლიტიკაზე საუბრება დიახ, მინდა გითხრათ, რომ არაფერი ისეთი განსაკუთრებული და ეს არ არის ჩემს მიმართ, ყველა ქალბატონის მიმართ მაჟორიტარად ვინც მოიაზრება, ან ბატონის მიმართ ვინც მოიაზრება, იმიტომ რომ საზოგადოებაში, ჩვენ მოსახლეობაში არის იმედგაცრუების ძალიან მაღალი ხარისხი. იმიტომ რომ ნატო დანელი არის ლამაზი და ან არალამაზი, ამიტომ დიდი ოვაციები არ გამომდინარეობს აქედან. ერთადერთი ის რომ ცნობადობა ჩემი არის საკმაოდ მაღალი და მე მიცნობ საზოგადოება, ჩვენი ქუთაის საზოგადოების ყველაუბანი ალბათ ამ წლების განმავლობაში და ხშირად ნამდვილად ეს ხდება რომ ჩემთან მოდიან სრულიად ჩემთვის უცხო ადამიანები და მთხოვენ დახმარებას და ეს წლების განმავლობაში ასე იყო მხოლოდ ალბათ ცნობადობის გამო ხალხი ცდილობს მოგისმინოს მაინც იმიტომ რომ მოსმენაც აღარავის არ უნდა იმდენად დიდი დაპირებები იყო გაცემული და იმდენად ყველაზე ძლიერი ალბათ იმედგაცრუება არის აი ამ წლების განმავლობაში, როდესაც ადამიანები ელოდებოდნენ
ძალიან, ძალიან კორდინალურად რომ შეიძლებოდა მათი ცხოვრება უკეთესობისკენ და სამწუხაროდ კორდინალურად შეიცვალა უარესობისკენ. Фактия. А თუ კი ეს ვინმე ვერ ხედავს ან არიცის შეუძლიათ გაიაროს ჩვენ ქუჩებში და კითხოს ხალხს, რამდენად ჩვენი საზოგადოების უმრავლესობა, მე მაქვედველობაში 90% მათი მდგომარეობა გაუმჯობესდა თუ გაუარესდა. Абсолютურად უმრავლესობა გვიპასუხებს რომ გაუარეს და ამიტომ ძალიან რთულია მიხვიდე ამომრჩეველთან, უცხო ადამიანთან, ჩვენ მაჟორიტარებს უმეტესად გვიწევს უცხო ადამიანთან საუბარი, ჩვენი პოლიტიკა, დავარწმუნოთ რომ ჩვენ ვართ უნარიანები, ჩვენ უფრო მეტად ვიბრძოლებ, ჩვენ მეტი მოტივირებულები ვართ, შემართება გვაქვს, გარდა ამისა უნდა უთხრა რომ ჩვენ გვაქვს გამოცდილება, ჩვენ გვექნება პროგრამები. აი ეს ხალხი გიყურებს, აი იშვიათად რომ იმედის ნაპერწკალი დაინახო, რომ იქნება ამ ადამიანმა მართლაც ხალხის სასარგებლოდ. ეს არ ეხება ახალ საქართველოს, ეს ეხება ყველა მაჟორიტას. ზოგადი ფონი არის ესეთი, დარწმუნებული ვარ, რომ არც ერთ პარტიის წარმომადგენელს ხელგაშლილ და უაციებით საზოგადოება არ ხდება. თავის მოტყუება ეს, რომ რომელიმე აი სულ ერთია, მართველი პარტია, ოპოზიციური პარტია, რომ საზოგადოების მასამ აიტაცოს ეს ადამიანი, კი აი თქვენ ხართ ის, რომელიც აი ეს მე მახსოვს და ქვეყნისთვის იყო წარმატებული თქვენი ყოფნა. გახლეჩილია საზოგადოება. შეიძლება მე ვფიქრობ, რომ ეს არის ალბათ უკვე პოლიტიკური გამოცდილება ჩვენი ამომრჩევლის, რაც მოიტანა იმ 90-მა წელმა, რომელიც გაიარა ჩვენმა საზოგადოებამა აი კომუნისტური რეჟიმის რღვევის შემდეგ და რა თქმა უნდა, აქ თავის როლს ასრულებს ის, რომ დაპირებები არ სრულდება. ხომ არ ფიქრობთ, რომ შესაძლოა ვთქვათ აი ეს ახალი სახეები, რომელზეც თითქმის ყველა პარტია აპელირებს ახლა და იძახის, ვთქვათ ხალხს რწმენა არ აქვს იმ ძველის, რომელიც იყო აქამდე და ის გამოცდილება აქვს და ვთქვათ მათ სურთ ახალი ადამიანები იხილონ და ახალი მოსაზრებები. ეს ფენომენიც არსებობს, რა თქმა უნდა, როდესაც ერთი და იგივე სახეები უკვე ახდება მიუღებელი, იმიტომ რომ ეს სახეები წლების განმავლობაში დეკლარირებდნენ სულ სხვადასხვა ერთმანეთის გამომრიცხავ საპირისპირო დეკლარაციებს აკეთებდნენ. ამიტომ ბუნებრივია ამომრჩეველიც ფიქრობს ამაზე. სხვათაშორის არც ისე დავასრულებ ნატო და აეხლავე, არც ისე უმწიფარი არ არის საზოგადოება. ნამდვილად მე ამას ფიქრობ, რომ ქართველი ერი, ქართველი ხალხი, მეზობელი, ასაკოვანია, არც ისე უმწიფარი არ არის. ახლა შავდათ ეს რო ვერ არჩევდეს და ეხლა აი ორ წუთში მართლა დავასრულებ, რომ აი ახალ პარტიებთან დაკავშირები და ახალ სახეებთან დაკავშირებით ფიქრობ, რომ აი უნდა მოხდეს ისეთი ძირეული ცვლილება, როდესაც არ იქნება მონსტრი პარტიები. მონსტრი პარტიები მაქვედოლობაში აი თლიანად 70-60% ერთი პარტიის გულშემატკივარია. ესეთ პარტიებთან საზოგადოება ძალიან უჭირს შემდეგ ან თავის დაღწევა აი ამ პარტიისგან, იმიტომ რომ მონსტრი პარტია სულ ერთია, რომელი პარტია გულისხმობს იმას, რომ მათ აქვთ ადმინისტრაციული მეტი რესურსი, ისინი თავიანთ კოტებს ითხოვენ თვითმართველობაში, გამგეობებში, სახელმწიფოს სხვა ორგანოებში, სტრუქტურებში, რომელიც იწვევს აი ამ გაძლიერებას ასეთი პარტიების და ჩვენ უბრალო მოქალაქეებს შემდეგ ამ პარტიებთან ბრძოლა წლები ჭირდება, რომ ბუნებრივად მოხდეს თუნდაც ხელისუფლების ცვლა, თუნდაც საზოგადოების ცხოვრების შეცვლა, იმიტომ რომ ის დიდი პარტია მიზანმიმართულად ახორციელებს ხოლმე თავის პოლიტიკას და არ ხდება გაზიარება სხვა ჯგუფების, სხვა მოსახლეობის და სხვა წევრების აზრის,
უფრო რთული ხდება აი ასეთ პირობებში სახელმწიფოს მართვა. დიახ, დიდი მადლობა. დიახ, ქალბატონო ნატოკი. მე შემიძლია ერთი დავამატო, მხოლოდ ახალი სახეები არ არის გამოსავალი. ნამდვილად. და რატომ არ არის გამოსავალი? მე ყოველთვის, როდესაც კი მივდიოდი ამ მრჩეველთან, ვეუბნებოდი მხოლოდ დაპირებების გამო ნუმისემ თხმას. იკითხეთ წარსულში სად იყვნენ ეს ადამიანები, რა უკეთებიათ ამ ადამიანებს და შემდეგ გააკეთეთ არჩევანი. ვინაიდან დაპირება ეხლა ჩვენ ყველამ ვიცით, ყველას ერთნაირი ექნება, თითქმის იდენტური, ყველა დაპირდება მოსახლეობას, რომ შეუქმნის ძალიან კარგ პირობებს, თუმცა ბოლოს მერე ეს საპნის ბუშტივის სკდება ხოლმე. გამომდინარე აქედან მე ვამბობ, რომ დაეკითხონ, შეხვდნენ ყველა პოლიტიკურ პარტიას, განურჩეულად იმისა მოსწონს თუ არ მოსწონს და სწორედ ამის შემდეგ გააკეთონ სწორი არჩევანი, ვინ არის ესა თუ ის კანდიდატი, საიდან მოდის. შეიძლება ბევრმა მითხრას, რომ იცი რა, შენ ხელისუფლებაში ღავი, ქონდა ბერკეტი და მიტომ და ახლა მე არ მქონია და ამიტომ რა გამეკეთებინა. მე მინდა ქუთაის საზოგადოებას გავახსენო, 9 წელი ვიყავი წინა ხელისუფლების ოპოზიცია, 12 გახმაურებული სასამართლო პროცესი მაქვს მოგებული, გამომდინარე იქიდან ვიყავი ოპოზიციაში, ვიყავი აქტიური, ვეხმარებოდი ქუთაისის მოსახლეობას, ასე რომ მნიშვნელობა არ აქვს პოზიციაში ხარ თუ ოპოზიციაში, საქმის კეთება თუ გინდა ყველა მხრიდან შეიძლება. გამომდინარე აქედან ყველას მინდა ქუთაისის მოსახლეობას ვთხოვო, როდესაც არჩევანის წინაშე დადგებით, იკითხეთ ვინ არიან ეს ადამიანები და არჩევანი გააკეთეთ მხოლოდ და მხოლოდ იმის მიხედვით, რამდენად სუფთა წარსული აქვთ მათ, თორე დანაპირები როგორც თქვი, ყველას ექნება ისეთი, რომ ქვეყანა აშენდება და აშენებენ. ხო, აი მე ხა ბოლო ესე თქვათ რამდენიმე ფრაზა მინდა რომ თქვათ თითოეულმა თქვენთაგანმა, რა არის თქვენთვის ის ძალიან მნიშვნელოვანი, რომლის შეცვლაც ძალიან გინდათ, რომელსაც ფიქრობთ, რომ თუ ეს არ შეიცვალა, ასე გაგრძელება აღარ შეიძლება. მე ვფიქრობ, გამოვეხმაურები რესპუბლიკელ ქალბატონ ნატოს და ვიტყვი, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ამ მრჩეველებთან კონტაქტი ხდებოდეს არა ხელოვნური გზებით, ასე ვთქვათ, შექმნილ კამპანიებში, არამედ ყველა, ვინც კამპანიაში მონაწილეობას იღებს, ახერხებდეს, ასე ვთქვათ, გულწრფელ კომუნიკაციას და გულწრფელ მოსმენას მათთვის. არის კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ბარიერი, რომლითაც ძალიან სარგებლობენ ამ დროს, ეს არის ესეთი სპეციფიური ტერმინოლოგიით შექმნილი პროგრამები, რომელიც მიუწვდომელი და გაუგებარი არის, ასე ვთქვათ, მასობრივად ამ მრჩევლისთვის. ამიტომ ჩემი თხოვნა იქნება, რომ ყველა მოქალაქეს აქვს უფლება, რომ მათთან მისული გაუგებარი ტერმინებით მოლაპარაკე, ასე ვთქვათ, პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი, გახადოს ვალდებული, რომ მისთვის გასაგებენაზე აუხსნას მისი ეკონომიკური, სოციალური ჯანმრთელობის თუ განათლების ასე შემდეგ პროგრამები, რას გულისხმობს და ვადებიც, რა თქმა უნდა, არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ საზოგადოებამ შეძლოს არჩევანი გააკეთოს იმის მიხედვით, მართლაც როგორ ცხოვრებას აირჩევს სხვა. რაც შეეხება მნიშვნელოვანი, რა შეიძლება, რაც აუცილებლად უნდა გაკეთდეს, მე მგონი ჩვენ ყველანი ერთმანეთს თანხმდებით, რომ ეკონომიკაში უნდა მოხდეს ძირეული ცვლები, მე საუბრის დასაწყისში აღვნიშნე ამის შესახებაც, იმიტომ რომ გამორიცხულია ძლიერი ეკონომიკის გარეშე, მოხდეს რაიმე სერიოზული ცვლილებები საზოგადოებაში და ყველაზე მთავარი, რა თქმა უნდა, ჩემი მოღვაწეობისა და ესე ვთქვათ თანამშრომლობის პერიოდში აუცილებლად პრიორიტეტი ეს მივანიჭებ ჩემ უბნებში, დასახლებებში მქონე ამყოფ გოგონებსა და ქალებს, რომლებსაც შევეცდები, რომლებიც შევეცდები გავხადო მეტად აქტიური, ვიდრე ისინი არიან დღეს. დიდი მადლობა, ქალბატონო ნატოკათ. მთელი ჩემი საარჩევნო პერიოდი 2014 წელი სულ ვამბობდი, რომ მე დავამსხვრევ სტერეოტიპს უქნარა დეპუტატისას, თქო? ორი წელი ვარ ქუთაისის საკრებულოს წევრი, ვფიქრობ, რომ არ ვიყავი პასიური დეპუტატი და მე შემიძლია იგივე გავიმეორო, რომ იმ შემთხვევაში თუ კი გადაწყვეტილება იქნება მიღებული და მივიღებ ამ გადაწყვეტილებას ამ მარათონში ჩავერთვები, კიდევ ერთხელ ვეტყვი ქუთაისის მოსახლეობას, რომ ნამდვილად გაიგებენ ისინი თუ როგორი უნდა ყოფილიყო მაჟორიტარი დეპუტატი. დიდი მადლობა. ქალბატონ ქეთი, მე კითხვა უნდა გამიმეორო, იმიტომ რომ აი თვითონ არის მნიშვნელოვანი და ძირითადი, როგორც
პარტიის წარმომადგენლისთვის, როგორც ამ ქალაქში და ამ ქვეყანაში მცხოვრები ადამიანისთვის, რას მიიჩნევთ, რა არის ის მნიშვნელოვანი, რომელიც აუცილებლად უნდა შეიცვალოს? Да, უნდა შეცვალოს აი ახლა ამ მომდენო პარლამენტში. Ძალიან მინდა მოსახლეობისთვის გასაგებენაზე ვთქვა, უნდა შეიცვალოს რწმენა. წმენა იმისაკენ, რომ შეიცვლება მათი ყოფა. აი ეს რწმენა რომ შეიცვალოს, ჩვენ მეპირადად, ჩვენი პარტია, ჩემი უბანი, ჩემი ამოჩეველი, მათ უნდა დავანახო, როგორ როდის და რა შედეგით შეიცვლება მათი ყოფა. აი ის პროგრამა უნდა იყოს მათენაზე აუცილებლად, უნდა იყოს კონკრეტულ ვადებში გაწერილი და დასაბუთებული, როგორ გავაკეთებ მე ამას, რა ვადებში გავაკეთებ და როგორ შეცვლის ეს გაკეთებული საქმეები მათ ყოფას. აი მხოლოდ ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ აღარ დაჭირდება ხალხს ფიქრი იმაზე, გვატყუებენ ახლა თუ თქვენ მიიჩნევთ რომ თავი დაუცლებელი არის ყველა საკითხში კონკრეტიკა. რა თქმა უნდა, არა ეს ზოგადი ფრაზები, გაურკვეველი ტერმინოლოგიები, არამედ მაგალითად ჩემი ამჩეველი არის თერჯონის რაიონის რამდენიმე სოფელი, მე ზუსტად ვიცი მათ ჭირდებათ კონკრეტული საქმეები. მათ ვერ მოუყვები ახლა ქვეყნის საქმეებს, იმიტომ რომ მათი ყოფა არის მათთვის პირველ ხარისხოვანი. თქვა. ძალიან დიდი მადლობა. მე ჩვენს რადიო მსმენელებს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ თქვენ უსმენთ გადაცემას პოლიტიკური რაკურსი, რომელსაც მე ქეთევ ამბერძენიშვილი ვუძღვები და დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები გახდნენ პარტია თავისუფალი დემოკრატების მაჟორიტარობის კანდიდატი ლელა სებუა, რესპუბლიკური პარტიის წევრი ქუთაისის საკრებულოს მაჟორიტარი დეპუტატი ნატო ქათამაძე და პარტია ახალი საქართველოს მაჟორიტარობის კანდიდატი ნატო დანილია. მე მომდევნო 4 შაბათამდე გემშვიდობებით, კარგად ზანდებოდეთ. დიდი მადლობა. როგორ მიმდინარეობს საარჩევნო პროცესები? როგორია პარტიების წინასაარჩევნო პოლიტიკური პროგრამები და დაპირებები? როგორია გენდერული თანასწორობის საკითხები პოლიტიკურ პარტიებში? ქალთა პოლიტიკური აქტივიზმი. ეს და სხვა თემები გადაცემათა ციკლში გენდერი და არჩევნები. ყოველ 4 შაბათს 18 საათზე რადიო ძველი ქალაქის ეთერში FM 107.9-ზე. ასევე გვისმინეთ ონლაინ www.radiodk.gr. გენდერი და არჩევნები ქეთევან ბერძენიშვილთან ერთად. გადაცემები მზადდება ამერიკის შეერთებული შტატების განვითარების სააგენტოს და საარჩევნო სისტემების საერთაშორისო ფონდის მიერ. გადაცემებში გამოთქმული მოსაზრებები შესაძლოა